შვილო, პატრიცებულო, მეგობრებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, მცირე დაგვიანებით ვიცებთ, რისთვისაც მოდის გიხდით. მოკლედ, ეხლა მე თქვენ წარმოგიდგენთ სტუმრებს, ეს სტუმრად გვეწვია ქუთაისიდან. ბატონი გია ბახტაძე, რომელიც არის ღირსეული კაცი, ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენელი. მე ასევე ვიცი მის შესახებ, რომ მამამისი იყო უძვირფასესი ადამიანი უნივერსიტეტის გერმანული სექტორის კათედრის გამგე ქუთაისში და მთლიან ეს ოჯახი არის კანონიერი ხელისუფლების და ბატონ ზვიად გამსახურდიას უერთგულესი ხალხი. მოგესალმებით ბატონო გია და მადლობას მოგახსენებთ ერთ გადაცემაში ჩვენს პირდაპირ ეთერში მონაწილეობას. ბატონი დემურ გიორხელიძე, ანალიტიკოსი, პროფესორი და ექიმი, ტელეკომპანია PKP-ის თანადამფუძნებელი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი. მოკლედ, დღეს სამი ირონება ვართ ქართულთა დიდი გაერთიანების საინიციატივო ჯგუფიდან, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ამ თემებზე. ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს და პირიქით, რაც მოლოდინი ქონდა, უფრო აჭარბებს იმას. ძალიან დიდი დადებითი გამოხმაურებები აქვს ბატონ დემურ და ფიქრობთ, რომ ეს მოძრაობა სულ მალე ძალიან წარმატებული უნდა იყოს. ფიქრობ, ჩვეულებრივი აი მოსახლეობიდან, ხალხიდან ძალიან დიდი მასა აქტიურობს, აი რასაც მე ვუყურებ და ეს არის ძალიან იმედის მომცემი. ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, ამაზე ბევრჯერ ვისაუბრეთ და მე პირველი შეკითხვით მინდა ბატონ გიასთან გადავიდე, როგორც დღევანდელი რაღაცის სტუმარი. ბატონ გია, ჩვენ შევიკრიბეთ იმ აუცილებელი მიზეზების გამო, რომ ქვეყნის არსებობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, სულ რაღაც აი იმ 3 წლის მანძილზე, რომელიც დაიწყო 1992 წლის სისხლიანი გადატრიალების შემდეგ. და აი ამ რეჟიმმა დღევანდელ დღეს თუ კი ავიღებთ, აბსოლუტურად კატასტროფულ მდგომარეობამდე გვიყვანა. კატასტროფული დემოგრაფიული მდგომარეობა, დანგრეულია ყველაფერი, გაპარტახებულია ყველაფერი, ხალხი გარბის, მილიონობით ხალხი გაიქცა უკვე საქართველოდან 2 მილიონზე მეტი და სულ მალე უმცირესობა შევიქნებით. გაუსაძლისი პირობებია და აგერ სულ ახლახანს ჭიათურაში ვიმყოფებოდი ერთი ხელის მოსმით 3500 ოჯახი დატოვეს უმუშევარი. ვიღაც მე პატრონერავი შემოიყვანა, ხო ხელისუფლებას მოყავს ასეთი კომპანიები ტენდერებში გამარჯვებინები, ვიღაც უკრაინელი ებრაელი. მოკლედ, კატასტროფული მდგომარეობა ქვეყანაში შექმნილი და ავიღეთ ეს დიდი მისია პასუხისმგებლობის და ძალიან გვეიმედება, რომ ჩვენ გვიერთდება ხალხი, აი მამული შვილები, ეს არ არის ისი თქვენ პარტია, ეს არის მოძრაობა მამული შვილთა და უძვირფასესი იდეა ქართველთა გაერთიანება, ის რაც მტერმა გააკეთა და დააგშალა ესე გადავყიდე ერთმანეთზე სამყარო საერთოდ ქართველი ხალხი, დღეს ჩვენ საპირისპიროდ ვიწყებთ იმას, რომ მტრების საწინააღმდეგოდ, ქართველთა მტრების საწინააღმდეგოდ, რომ მოვახდინოთ ერთში დიდი გარღვევა და დიდი გაერთიანება. აი თქვენ როგორ უყურებთ აი ამას, რასაც ხედავდით თქვენ ხომ უყურებთ ინტერნეტში როგორ ცელდება, ვიდრე აქამდე გვესტუმრებოდით და თქვენს თავს სად ხედავთ აქ აი ამ მოძრაობაში? მოდი სანამ გია პასუხს გასცემს, ორივე სიტყვით მე ვიტყვი, მიხარია ძალიან მას რო უყურებ აქ, იმიტომ რომ ჩვენ 90-იან წლებში, ჯერ კიდევ მანამდე დასაწყისიდან შემდეგ და შემდეგ 92 წლის ტრაგედიის შემდეგაც ჩვენ ფაქტიურად ერთად ვიყავით, ერთად თანამშრომლობდით, გავიარეთ ყველა ის რთული პერიოდი და 30 წლის შემდეგ კიდევ საჭირო გახდა რომ ერთად ვიყოთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის და მე მას სიამოვნებით მოусმენ ახლა, იმიტომ რომ შემიძლია გითხრათ რომ ამდენი წლის განმავლობაში ერთხელ არ მახსოვს თვით ყველაზე კრიტიკულ მდგომარეობაში კი გიას რაიმე არასწორი ან პოზიცია ქონოდეს ან და აზრი გასჩემოდეს. მადლობა მას. გაიხარეთ. მოგესალმებით. მივესალმები ჩვენს აუდიტორიას. მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისთვის.
იმის თქმა თუ რაოდენ ურთულესია მდგომარეობა ქვეყანაში ეს უკვე მეტნაკლებად თუ საქართველოში ცხოვრობს ადამიანი და აინტერესებს ამ ქვეყნის ბედი ყველა ხდება რეალობა არის ურთულესი და სხვა გზაც აი რაღაცა უნდა გავაკეთოთ და სხვა გზას მე ვერ უყურებ როგორც კი მე შევხედე რამოდენიმე თვისინ რომ წამოვიდა სურვილი თქვენგან და მინდა რომ ქართველთა დიდი გაერთიანება მოხდეს მე ვთვლი რომ თუ ესეც ვერ მოხერხდა და მაშინ აღარ ვიცი რა იქნება არსებული ამ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის და ამ მთავრობის ფონზე მე სხვა პერსპექტივას დღეს ვერ უყურებ და ძალიან გულსაწყოთი იქნება თუ ის რაც ახლა ჩვენ დავიწყეთ ამას პერსპექტივაში რეალური შედეგით ვარ მოყვა ასეთი შოტლანდიელი სასულიერო პირი არის იულენ ბარკლი რომელსაც ათქვამი აქვს შემდეგი სიტყვები ადამიანს აქვს ორი დაბადების დღეო ერთი როცა ის იბადება და მეორე როცა ის ხვდება თუ რატომაა დაბადებული რატომ მოვიდა ამ ქვეყანაზე და იულენ ბარკს რო დავესესხოთ ქართველ პოეტს ეროვნულ კაცს მუხრანზაკ მაჭავარიანს ათქვამი ლექსად რომ სულს მივცემ ჩემსას ერთი სიტყვით მე იმას მარტო ვინც იცის გაჩნდა ქართველად რატომ და უბედურება ის არის რომ 33 წელია თითქმის გასული იმ ავახსენებული გადატრიალების მერე და ბევრს კიდევ ვერ გაუთავსებია თუ რამხელა პრობლემა შეიქმნა იმ გადატრიალების შემდეგ და დღესაც რა ურთულესი რეალობის წინაშე დგას ქართველიერი ბევრი ამას მოხდა არა და ილია ჭავჭავაძე თავის ნაწარმოებში კაცი ადამიანში გეუბნება რომ მხოლოდ ჭამაზე და მხოლოდ უცხოეთიდან გამოგზავნილ ფულებზე აქციას ნუ გააკეთებ იგივე ფაქტიურად რაღაც აუცილებლად უნდა გაკეთდეს იმიტომ რომ ესა უკვე ტრაჩობილი ფიქრი ფაქტიურად რომელსაც არაფერი არ მეუყოლება რომ მარტო მშვიდობა და მეტი არაფერი იმიტომ რომ ვიღაცის იმედზე ჩვენ ვერ ვიქნებით კარგია მშვიდობა მაგრამ იმ მშვიდობაშიც თუკი ჩვენ ქართველებს ჩვენი თანამონაწილეობა არ აქვს და რაღაც ფუნქცია არ გვაგვაჩნია და ვიღაცის მხოლოდ ვიღაცის არ აქვს მშვიდობა ეს იქნება რუსი თუ ეს იქნება ევროპელი იმათ კეთილნებაზე ვიქნებით დამოკიდებული ჩათვალეთ მშვიდობა საქართველოს არ ექნება რასოდეს და პერსპექტივაც ექნება ძალიან უარყოფითი და ძალიან მიუღებელი ამიტომაც გადავწყვიტე რომ კიდევ ერთხელ ამდენი წლების მერე მოვიდე აქ და შევეცადოთ მაქსიმალურად იმ ხალხის გვერდში დადგომას რომლებსაც გადაწყვიტეს ქართული ეროვნული საქმის კეთება რაოდენ ჩაანაცვლებს ეს მოძრაობა იმ ეროვნულ მოძრაობას რაც თავის დროზე იყო ეს კიდეც აკეთებ ეს კიდევ ჩვენზეა დამოკიდებული მე ასე ვიტყოდი და არნაკლები მუხტი უნდა იკრიბოს რა მუხტის იყო თავის დროზე 30 წლის ერთ-ერთი გადარჩენა ისევ ჩვენ ხელშია ისევ ქართველებში და არა ვიღაცის კეთილნებაში ძალიან გამახარეთ ბატონო გია მე ვიცი რომ ძალიან დიდი ავტორიტეტი გაქვს ქუთაისში და ეს ძალიან იმედის მოცემია და ძალიან გვახარებ და ბატონ დემუთან გადავალ დღე გადავიდოდი ეს დავამატებდი რომ შვიდობა ახალგაზრდობიდანვე მიყვარს აი ეს იდეა და ეს აზრი შვიდობაში როდესაც არის თავისუფლება აი ეს არის უკვე რაღაც ძალიან ძვირფასი მოდი კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი ის რაც კეთდება თავისი არსით არის უნიკალური ქვეყანაში მე მესმის მათ შორის ძალიან ცნობილი ადამიანებიც მეხვიანებიან ვერ გაუგიათ კარგად რაც გზას დავადექი ესე იგი საიდან მოძებნე ჩემთვის უცნობი ადამიანები რას ვაკეთებთ იმას რაც დრომ მოიტანა დრომ მოითხოვა და რომლის გარეშეც ქვეყანას მომავალი არ აქვს ეს არ არის პარტია ჩვენ არ გვაინტერესებს ვინმეს პარტიულ ინტერესებში შეჭრა პარტიული პლატფორმების განხილვა მე ყველას მიმართ პატივისცემელი ვარ მაგრამ ხაზგასმით ვამბობ ეს არის ქართველთა გაერთიანება ამ ინიციატივამ ყოველ გულიან ქართველს სული უნდა ჩაბეროს ფეხზე დააყენოს აგრძნობინოს რომ მის გარეშე ამ ქვეყანას საშველი არ ექნება მე პატივცემ ცნობად სახებს თითქმის ყველას ვიცნობ ხო სწორედ დამსახურებულ ადამიანებს ეხლა არის განსაკუთრებული ეტაპი ყველას არ შეუძლია იმ საქმის კეთება რა საქმეც დღეს უნდა გაკეთდეს ეს ჭირდება ქართველთა აქტიური შემართული უშიშარი
მიზან მიმართული, დღედაღამშრომაზე ორიენტირებული საქმიანობა, რომ ჩვენ ვიქცეთ იმას, რასაც ქვია ქართველი ხალხის ძალა, რომელსაც ვერანაირი პოლიტიკური პარტია, ვერანაირი ხელისუფლება გვერდს ვერ აუვლის. ამიტომ სწორად გაიგეთ, რა გვინდა, ჩვენ გვინდა ქართველი დავაყენოთ ფეხზე, შევკრათ ამ ქვეყნის, რომელიც მისთვის არის ძვირფასი, თორემ მე ვერავის სიყვარულს ვერ გაუჩენ ამ ქვეყნის, ეს ან გაქვს სიცხლში, აღზრდაში, დედიდან, მამიდან, გარემოდან, ამდე შენ არ გექნება, მაშინ წადით სადაც გინებავ. ჩვენად გვჭირდება მარტოგულიანი ქართველები, ჩვენ გვჭირდება სულით ხორცამდე ქართველები. ეს საქმე გაკეთდება. ამ საქმეს წინ ვერაფერი ვერ დაუდგება. ამიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რაზე მივდივართ, რა წინააღმდეგობა იქნება, რა წინააღმდეგობაა ახლა. ყველა ქართველი არის შეუცვლელი, ყველა ქართველი ჭირდება ამ საქმეს, ისევე როგორც ამ საქმიდან ყველა ქართველი იგრძნობს თავის თავს ღირსეულ ადამიანად, იმ ადამიანად, რომელმაც ქვეყნისათვის ერთ-ერთ ყველაზე კრიტიკულ მომენტში შეძლო იმის გაგება და გააზრება, რომ უნდა ყოფილიყო იქ, სადაც ყველამ კარგი და შემართული ქართველია. აი ესა ანი და ბანი, ამიტომ ვერანაირი შეტევა ამ ერთობაზე ვერ განხორციელდება. ნებისმიერ დაპირისპირებას, რომელსაც ჩვენ არავის არ უპირისპირდებით, იმიტომ რომ ქართველთა დიდი გაერთიანება თავის ქვეყანაში არ შეიძლება ვინმეს დაუპირისპირდეს. არავინ არ არის ამის სტოლფად. ეს იქნება ძალა, რომელიც ხელისუფლებას აგრძნობინებს, რომ ის ისე ვერ იმოქმედებს, როგორც იმ უბედურების შემდეგ მოქმედებს დანაშაულის გზით მოსული ხელისუფლები, რომლებსაც ლეგიტიმაცია არ გააჩნიათ, იმიტომაც იქცევიან ასე. ჩვენ გვინდა ეს დაალაგებული სახელმწიფო იყოს, გახსნილი სახელმწიფო იყოს, განვითარებელ გზაზე შემდგარი სახელმწიფო იყოს, ჩვენი ახალგაზრდები იღებდეს ამ სახელმწიფოდან იმას, რომელიც მათ მოამზადებს იმისთვის, რომ შემდეგ თვითონ უკეთესად განავითარონ ეს ქვეყანა, ამას ვერავინ ვერ დაუდგება წინ. ამიტომ სწორად გაიგეთ ჩვენი ურთიერთობა. გვარდა სახელებს ნუ ეძებთ. არანაირი გვარდა სახელები არ არსებობს თავისთავად ქართველთა დიდ გაერთიანებაში. ყველა გვარსახელიანი კაცი მოსული აქ არის გამოკვეთილი ინდივიდუალობა და თქვენ მალე ნახავთ, რამდენი ლიდერი გაჩნდება ამ ქვეყანაში, რამდენი ღირსეული კაცი გამოჩნდება და ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ ყველა ამის მოსურნე ადამიანს უზარმაზარ ძალას შავბერავთ და გავუკეთებთ იმას, რომ ისინი ამ ქვეყანას ემსახურონ. გაიხარეთ და ბატონმა ზაქარიამაც გააკეთოს. მოგესალმებით. ძვირფასო მსმენელებო, მოგესალმებით ბატონო გია, სასიამოვნოა ჩვენთან ჩვენს ქვეყნით თქვენი ხილვა, თუმცა ვინც 1998 წლიდან მოდივართ პოლიტიკით. ეს უბრალოდ დღეს ჩვენი მაყურებლების და ჩვენი მსმენელების დასანახად, რომ ჩვენ ისევ ერთად ვართ და ერთად უნდა ვიყოთ. რაც შეეხება მშვიდობას, გააჩნია რასავარქვევთ ჩვენ მშვიდობას შემოკარგება. თუ ჩვენ მშვიდობას, ბომბების არსრობას და ტყვიის არსრობას ვარქმევთ, ესეთი მშვიდობა ძალიან კარგად ახსენეთ კაცი ადამიანში ლუარსაბ თათქარაძესაც ჰქონდა. მაგრამ ლუარსაბი არ იყო თავისუფალი კუთხე გადაყოლილი. მოგოლების ბატონობის უყურეთ ილია ჭავჭავაძე, როგორ დააჯილდოვა ლუარსაბ თათქარაძე დარიჯანი, მათ შვილი არ მისცა. მიუხედავად იმისა, რომ თელეთელი მკითხავით ჩაერთვა ლონდონში და გამოვიდა. მშვიდობა თავისუფლების გარეშე არ არის ჩვენი მშვიდობა. ის მშვიდობა, რომელსაც თავისუფლება არ ახლავს, ის მშვიდობა, ვინც ამ მშვიდობის გარანტად დგება. ეს არის ყველა მონა სიმშვიდეში ცხოვრობს, დღეში ერთხელ აჭმევენ, რომ არ გაგვეს სული, თოფს არ ესვიან, არცემენ
თუ ჩვიანად და ბატონის გასახარად მოქმედება. პატრონი ყავთ. თუ პატრონი ყავს. სხვადასხვა ბიბლიური ჭეშმარიტება მოსეს რომ გამოყავდა ხალხი, იქ აჩაღება მოუწეს, იქ ერთხელ მაინც გვაჭმევდნენ და შენო მეოთხე დღეა მოყავარ და საჭმელი არ გიჭამია. ნუ გადავაყოლებთ კუჩ ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს შთამომავლობას. ამ შვიდობას და ამ გზას ჩვენ მივყავართ იქეთკენ რომ საქართველო დარჩება უშვილოდ. ის ღირსეულ შვილებს ვეღარ შექმნის. და მე ყველაზე მეტად ეს ვთქვა. იმიტომ რომ ესეც საქართველოს როგორც ჩვენ მომავალში გვესახება თუ ესე გაგრძელდა, ესეც საქართველოს მომავალი ნამდვილად არ აქვს. ამიტომ დიდი სიყვარულით, დიდი სითბოთით და დიდი სიხარულით გელოდებით ქართველთა დიდ გაერთიანებაში, რომელიც წინა გადაცემაში და წინა შეხვედრაში დაანონსა ბატონმა დავით ჭაბუკაშვილმა 30 მარტს გელოდებით ზუსტად რამდენიმე დღით ადრე სულ ყველას ჩვენ მოგახსენებთ ადგილს, ჩვენ ამას სპეციალურად არ ვამბობთ ჯერჯერობით, ადგილი სად გვექნება, იმიტომ რომ შინაგანად გრძნობთ, ხვდებით ძალიან ბევრი არამოსულნე ეყოლება ამ ამბავს და გარკვეული წინასწარ მომზადება რომ არ გაიარონ ამ ხალხმა. ერთი ამინდა გითხრათ კიდევ რომ ბატონმა დემონმა აღნიშნა წეღა, კითხოს ჩვენ ერთმანეთს ეხლა შევხვდით, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს ყოველთვის თვალს ვადევნებდით Facebook გვერდებზე, ჩვენს მოქმედებებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს მაინდა-მაინც ძალიან ბევრი წერა სოციალურ ქსელში არ მიყვარს, მაგრამ მე თვალს ვადევნებ ხოლმე ადამიანებს და ასევე ჩემი გადაცემები იდებოდა ხოლმე და ამიტომ ჩვენ დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობთ მე და ბატონი დებურიც, მე და ბატონი დავითიც, მე და ბატონი გიაც და ასე რომ არც არის არ უნდა გაუკვირდეს ჩვენი ერთად ყოფნა. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ყველაზე გვიან გავიცანი ბატონი დემური და ბევრჯერ აი ჩემთვის მიფიქრია და ვნანობ კიდევაც ხოლმე რომ ნეტავი ადრე განეცნობოდი, რომ შეიძლება ეს პროცესი კიდევ უფრო ადრე დაგვეწყო. მე მასზე ახლა ისი მოფერება კი არ არის ეს, მე ვიტყვი მხოლოდ იმას, რასაც ვფიქრობ. ეს არის უნიჭერესი, უგანათლებულესი, ძალიან დიდი გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელსაც უდიდესი ის აქვს აი ამ გაერთიანებაში ფუნქცია და ეს ჩვენ ძალიან გვაიმედებს. მე აი იმ კუთხით რომ ამ ეკონომიკის და ამ დარგის სპეციალისტი ხარ ძალიან დიდი ბატონო. ეხლა ჩვენ დავყიდით რომ ბატონო, როდესაც აი ეს ძალას მოიკრებს უკვე რომ დაფუძნდება 30-დან, ჩვენ ამ დაჩაგრულ ხალხს თანდათან ამ ძალამ ხარი უნდა დაუჭიროს ხალხს. ხშირად არის ხან გამოსახლებებს უკეთებენ, აი ეს მევახშე ბანკები, ხან რა ქვია სამსახურებს ატოვებინებენ ესე, თუნდაც აი ჭიათურაში როგორც მოხდა ეხლა 3500 ვერახი მთელი ჭიათურა. ჩვენ უყურებთ ყოველ ნაბიჯი როგორ ჩაგრავენ ქართულ ხალხს და ეს არის მიზეზი, ამიტომ გარბის და ტოვებენ სამშობლოს. ასევე უძიმესი მდგომარეობაა შობადობაზე ყველაფერზე და არავითარი წახალისებები არ არის. აი თქვენ როგორ გესახებათ ბატონო დემურ აი ამის მხარდაჭერა და კიდევ ერთ იმას მინდა აი ეს თემა მინდა აი გავაცოცხლო, ეს ძალიან მაინტერესებდა, თუ გინდათ შემდეგ კითხვაში უპასუხეთ. როგორ შეიძლება მოხდეს ნაციონალიზაცია, ანუ საქართველოს მოსახლეობა, რომელიც გააკულა ეს 90-იან წლების შემდეგ, შევარდნაძის დროს, როგორ შეიძლება რომ აი ბუნებრივი რესურსებიდან ყოველი საქართველოს მოქალაქემ რაღაცა თავის წილი მიიღოს. მოდი დავიწყოთ იმითი, როგორც თქვენ დაიწყეთ, ჩვენ ჯერჯერობით ერთობლივი განცხადება გავაკეთეთ, რომ ქართველთა დიდი გაერთიანება შედგეს.
შედგეს და ჩვენ ყველა შემდგომ გაერთიანების სახელით გავაკეთებთ. ჯერჯერობით ჩვენ რაიმე სხვა სახის განცხადება ერთობლივად არ გაგვიკეთებია, იმიტომ რომ პირველი ეტაპია. ჩვენ ყველა ვაკეთებთ ცალკე უფლებამოსილი ვარ და ერთმანეთის მიმართ პასუხისმგებლობა გვაქვს, გავაკეთოთ რაღაც შეფასებები, მაგრამ თქვენ ყველა განცხადებას, რომელსაც გაიგონებთ 30-ის შემდეგ, იქნება გაკეთებული, თუ ჩვენ ხაზგასმით არ ვიტყვით, რომ ეს არის პირადად ჩემი, ან პირადად დავითის შეფასება. ერთი გაერთიანებული ქართველების სახელით გაკეთდება. ერთი მომენტია, რომელიც მე გავაგრძელებ დაზუსტებას, მე არ გამაკვირვა, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც ადამიანები ისე უპატივცემულოდ ელაპარაკებიან ერთმანეთს, დაკარგული აქვს ზნეობა, მორალი, ხალი ხალს არ გავს, კაცი კაცს არ გავს, ესე იგი რა დონემდეა სოციალური ქსელები მისული. ბუნებრივია რომ ჩვენ ამ ინიციატივასაც გამოუგნებელი ერთი შეხედვით ის რეაქცია მოყვა, რომ ადამიანები სიბოროტისგან ვერ ეტევიან თავიანთ კაცი, ეს იქნება არ გამოვიდეს, ეს ვინ არის, ეს რას აკეთებენ, ეს რა არის, ეს არ არის, ეს ის არ არის. შვიდად იყავით ყველა. ღმერთის წინაშე ნუცოდავთ, რაც გესმით ჩვენგან ის არის. ვისაც არ მოგწონთ ეს ყველაფერი, წამძანდით სადაც მოგწონთ, უთქვენოდ გაკეთდება ეს ყველაფერი და დაალაგებული ქვეყანაში თქვენც ისევე იცხოვრებთ, ოღონდ იცხოვრებთ ისე, როგორც ერთ ვისაც არ ჯერა ისეთი გაატაროთ. განებეთ ამას. ამიტომ აბსოლუტურად გათვლილია ყველა წვრილმანი. თქვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ რაიმე ემოციის დონეზე ვიმოქმედებთ, არაფერს არ გავაკეთებთ ემოციის დონეზე. საერთო პოლიტიკა ჩამოყალიბებულია. როდესაც ქართველთა დიდი გაერთიანება იქნება, ჩვენ იქ სპეციალურ დაინტერესებულ ჯგუფებს ცალ-ცალკე რამეებზე დავაჯენთ. ყველაფერს გავივლით იმ ქვეყნის სოციალური ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას, რომელიც შემუშავებულია, უბრალოდ დროში ადაპტირება უნდა, თუ გნებავთ 10-12 წელიწადში პატარა ძალიან სერიოზული ცვლილებებია გარემოში, მიმართულებებში, ამას იოლად გავაკეთებთ. მაგრამ არის პირველი თემა, რომელიც ვერაფრით ემოციის დონეზე ვერ გადაწყდება, ეს არის საქართველოს დემოგრაფიული მდგომარეობა. როდესაც ჩვენ ვაკეთებდით 2011-ში დავიწყეთ ეს, რომ ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების კონცეფცია ჩამოყალიბებულიყო, მე პირველი რაც გავაკეთე, როგორც ჯგუფის ხელმძღვანელმა, ძალიან ცნობილი დემოგრაფები მოვიწვიე, იმიტომ რომ შეუძლებელია შენ გრძელვადიანი პერსპექტივა დაგეგმო ქვეყნის განვითარებისა დემოგრაფიული პირველი მონაცემები თუ არა გაქვს. ბატონი თოთაძე კიდევ იყო შესანიშნავი ადამიანი, ის რაც მათ დაწერეს თავისი არსით არის კატასტროფული. კი ბატონო. საქართველოს მოსახლეობის კლება არის კატასტროფული და თუ ეს არ შეჩერდა და თუ აღდგენითი მდგომარეობის აუცილებელი პერიოდისთვის მიგრაცია არ შეჩერდა, მიღება მიგრანტების არ შეჩერდა, ჩვენ მივაცვლ კატასტროფამდე და ამას ჩვენ არც უფალი გვაპატიებს და ყველაზე უფრო დაწყევლილ თაობებად ვიქცევით, ეს გარანტირებულია. დააკვირდით უბრალო რაიმეს. 20,000-ზე მეტს ამ 10 წლებში საქართველოს მოსახლეობა არ იქნება ნამეტი. 20-22,000. და აქედან ეს ქართველები არ არის ყველანი. უმცირესი ნაწილია ქართველები. ერთხელ ვხვი და გავიმეორებ, ძალიან ცნობილი გინეკოლოგი მოვიდა ჩემთან, იმიტომ რომ ჩავეყენებინე მე საქმის კურსში და ჩემი ეს შეხედულებები განმტკიცები და მითხრა სწორ თემას ამბობ, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე ფერმძიმე ქალებს შორის ეთნიკურად ქართველი ფერმძიმე ქალი არის 30%. რაიმე ახსნა ჭირდება ამას?
შეიძლება ხალი ეთნიკურად ქართველი იყოს და აჩენდეს სხვა ეთნიკურ ჯგუფსაც. ეხლა უკვე ესეც არის, ხო? მაგრამ მე რატომ ვამბობ ამას, ესე იგი, ჩვენთვის საქართველოში გაჩენილი ყველა ღირსეულ ოჯახში მოქალაქე ჩვენი მოქალაქეა. მაგრამ არის ის წონასწორობისთვის აუცილებელი რამ, რომელიც გათვალისწინებული უნდა იყოს. მას საქართველო ქვია, ეს სატიტულოერია, ჩვენთვის ყველა ჩვენი თანამოქალაქე და ჩვენ ქართველთა დიდი გაერთიანება ყველა ეთნოსის ხალხს შემოვიყვანთ ჩვენთან. ისინიც იგრძნობენ, რომ ამ ქვეყნის ნაღდი შვილები არიან და შესანიშნავად შეასრულებენ თავიანთ საქმეს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზეც, რომ ჩვენი საერთო დემოგრაფიული მდგომარეობა ამ კატასტროფისკენ არ მიდიოდეს. სოციალურმა მდგომარეობამ თუ 90-იან წლებში ამას იმ ტრაგედიის გამოძახილი ჰქონდა და სამოქალაქო ომის რამაც აიძულა ათასობით ადამიანი წასულიყო, რას მივაწეროთ 2003 წლის მერე დღემდე მიგრაციის ასეთი განსაკუთრებით ბოლო წლებში, როცა ოჯახები გადიან, ესე იგი ეს არის პოლიტიკა, იდეოლოგიის არქონა. დიახ, ეს არის მიზანმიმართული ქმედება და ჩვენ მხოლოდ ქართველთა გაერთიანებულ ძალას შეუძლია ამის შეჩერება და მოთხოვნა იმისა, რომ საქმე რა შეიცით, პოპულისტური დაბიჯები თქვენ დემოგრაფიას ქვეყანაში ვერ გაუქმებთ. ამას უნდა ეშელონირებული, ძალზე ფართო გათვლილი, არა მხოლოდ ეკონომიკური, სოციალური, ეროვნული პროგრამა ჭირდება. ამას ჭირდება დიდი პროგრამა, გაკეთებულია, კიდე გადავაზუსტებ საუკეთესო დემოგრაფებთან ერთად, სულ ცოტა ხანში, მაგრამ ეს იქნება ამოსავალი, რომელთაც ჩვენ შემდეგ უკვე დახვეწილად წარმოგიდგენთ, რა გვინდა, რა სოციალური პოლიტიკა გვინდა ჩვენ ქვეყანაში. სოციალური პოლიტიკა, საპენსიო პოლიტიკა არ არის, მხოლოდ ეს ერთი პატარა შემადგენელი ნაწილია. განათლება როგორი გვინდა, ჯანდაცვა როგორი გვინდა, შრომითი ურთიერთობები როგორი გვინდა, მეცნიერება როგორი გვინდა ის ნორმები, რომელიც სოციალურ გარემონტს აცემენტებს, რო იტყვიან, აბა ჩვენ შეთანხმებული თუ არ ვიქნებით და ასე ველაპარაკეთ ერთმანეთს სოციალურ ქსელებში რომ არის, ამერმა ხალხმა რა სახელმწიფო უნდა აღვოს. ხალხი მოშლილი არის კულტურულად განადგურებულია, რაღაც იდეოლოგიური შტამპები, ციგიჟემდია მისული, არც დედმამის მადლის ცხია განათლებაზე თავი, რომ საერთოდ ახლა არ შევიწუხოთ ამაზე ლაპარაკი, ეს ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ არავინ არ გვავალდებულებს გვიყვარდეს ერთმანეთი. ეს აბსურდია. ჩვენ ვალდებული ვართ საქართველოს მოქალაქეს ვიცნობთ თუ არ ვიცნობთ, პატივისცემით მოვეპყროთ, იმიტომ რომ ისიც შენსავით უფლებამოსილია და მანაც უნდა იცოდეს, რომ შენ მოგექცეს პატივისცემით. ეს გაკეთდება, იმიტომ რომ ეს ნორმებია, ნორმები მხოლოდ შეთანხმებულ გარემოშია შესაძლებელი და ნორმების დაცვა უნდა შეიძლებოდეს. ქართველთა დიდი გაერთიანება ამ ნორმების დამცველი იქნება, იმიტომ რომ ვინც ამას გადაუდგება, არ უნდა სიკეთე, არ უნდა სიკეთე ქვეყნისთვის, არ უნდა სიკეთე მის გარშემო მყოფი ხალხისთვის, მათაც იოლად მოევლება. ამიტომ დემოგრაფია სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც მიმართული იქნება საქართველოს პრობლემების, რამდენიმე სასიცოცხლო პრობლემა გვაქვს და ჩვენი ხალხის პრობლემების აბა სახელმწიფო რა გვინდა? სახელმწიფო არის გარსი. ამ გარსში უნდა ვითარდებოდეს ის ფანტასტიკური კულტურა, იმ კულტურაში უნდა აღიზარდოს. ქართული კულტურა არის საფუძველი იმისა, რომ ამ კულტურაში ახალგაზრდა რომ აღიზრდება და საუკეთესო განათლებას მიიღებს, იგი ყველა სხვა კულტურის დამფასებელი იქნება. იგი იქნება ისეთი ღირსეული მოქალაქე, რომელმაც თავისი ციცის, სხვისი კარგი ციცის, ამიტომ პოზიციონირება მას არც პოლიტიკაში და არც საზოგადოებრივ ცხოვრებაში არ გაუჭირდება. რაც შევამატებ ერთ რამეს ამ დემოგრაფიულ საკითხებს. ჩემო სკოლა 30 წლის მანძილზე.
ბავშვს ზრდის ოჯახში ჩასახლებულ მტრად. ოჯახებს პალი გამოროზობა. დიახ. სივერაგეს დააკვირდით. ციგს მშობელი ყიდულობს. ბავშვს მშობელი აჭირს. ბავშვს საბადების დღეს მშობელი უხდის და თქვენ ოჯახის მოწინააღმდეგეს დით ბავშვებს. ასეთ გარემოში რა დემოგრაფიაზეა ლაპარაკი? უნდა ჩამოყალიბდეს ბატონ დემურ, ბატონ დავით, ბატონ გია, წყობრი ეროვნული დემოგრაფიული პოლიტიკა, რომელიც დაფუძნებული იქნება ეროვნულ იდეოლოგიაზე. ეს იდეოლოგია ჭირდება, დღეს იდეოლოგიის გარეშეა ჩვენი ქვეყანა. არანაირი არც ახლო მომავლის, არც შორეული პერსპექტივა ხედვაში არა არც ერთ მთავრობას. უპატრონოთ აღელვებულ ზღვაში გადაყრილ ერს ვგავართ. სადაც წაგვიღებენ, იქეთ უნდა გავქანდეთ. ამ დროს ჩვენ ვართ იმ ერის შვილები, რომელიც ამ პოლიტიკურ მორევში ძალიან კარგად სურავდა ყოველთვის და ყოველთვის რჩებოდა. ამიტომ ყველა პროგრამა იქნება, რაც შეეხება მეცნიერებას, თქვის მეცნიერება ჯერ ქართველმა ხალხმა უნდა ვთქვათ, გვინდა მეცნიერება. იმიტომ რომ მეცნიერება 94 წლიდან რაც ეს დახმარებითი ფონდები შემოვიდა მეცნიერების უფლება საქართველოს არა აქვს. ის ფონდები რო წამოვიდა მეცნიერებათა აკადემიას არაფერი არ მიცეს მაშინ იქედან. მივიდნენ ეს აკადემიკოსები ცილინდრების და ბატონო ედვარდო ჩვენც მოიმეო ბიჭო სულ დავიწყდაო გამინგე აქო ნახეო რა მოაყოლესო წერილი მოაყოლეს ამასე რომ ქვეყანა რომელიც არის განუვითარებელი და განვითარების გზაზეა მას ის ფუგუნება არ აქვს რომ მეცნიერებაში ფული დახარჯოს და თქვენ უნდა დანერგოთ ჩვენი მიღწევებიო. შო დამთავრდა მეცნიერება ყველაფერი. საქართველო არასდროს არ ყოფილა განუვითარებელი ქვეყანა. არასდროს. საქართველო არც დღეს არ ადგას განვითარების გზაზე. საქართველო განვითარებული ქვეყანაა და მიზან მიმართულად ანგრევენ. კონსტიტუციაში არ უნდა ამოიღოთ ის მუხლი, რომ ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა და დააგვანებებენ ყველა თავს და მაშინ მოგვიწევს შემოძვირფასებო ქართულად ხელების დაკაბიძება და სერიოზული საქართველოს აშენებისთვის გზა მოგვეცემა და ეხლა თუ თან სხვა უნდა ყვებოს და ჩვენ აქ ვიყვიროთ რომ ეროვნული სახელმწიფო აგვიშენეთო ისინი არ არიან დაინტერესებული აქ ეროვნულ სახელმწიფოს აშენებით და კიდევ ერთი თემა რომელიც ბატონმა დავითმა წამოჭრა მე ცოტა სხვანაირად ვუპასუხებ რატომ საქართველოში სადაც დეკლარირებულია დასავლური ორიენტაცია მეტი რა უთხრა ამათ საბაზრო ეკონომიკა სასაცილოა რატომ არ არის განვითარებული საბაზრო ინსტიტუტები რატომ არ არის საჯარო კომპანიები რომლებიც ლისტინგში ჩამოთვლილი იქნებიან ანუ ინვესტიციები ჭირდებათ ამიტომ რა არის ფულის მოძებნისაფრთხე, ამიტომ არის საფონდო ბირჟები. ხო სწორია, ბანკების ალტერნატივა რა გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, ნუ დავაბრალებთ ამას ბიზნესმენებს და ბანკირებს. საქართველოს ხელისუფლების 32 წლიანი მანკიერი პოლიტიკის შედეგად ჩამოყალიბდა უმახინჯესი საბანკო სისტემა, ეგრეთ წოდებული უნივერსალური საბანკო სისტემა. მევახშეული. სწორედ იმიტომ არის ასეთი სისტემა, არა გაყოფილი რომ კლასიკური საბანკო სისტემა, როდესაც დაწესებულება ფულის გასესხების მეშვეობით აკეთებს თავის ბიზნესს და ამ ფულს იგი ჭარბი ფულის პატრონებისგან იღებს და ტრანსლაციას უკეთებს ამ ფულს ეკონომიკაში არა ეს ფუნქცია ბანკებს არ ჭირდებათ, იმიტომ თავისი ბიზნესები აქვს, ამიტომ ფული თუ არის, თავის ბიზნესებში დებ, აიღებ ცნობილი ბრენდები, ყველგან ბანკები არის. მეორე თქვენ ვერ ნახავთ სააქციო საზოგადოებები, სასამართლოს რომ მიდის, რაზე მიდის, მაგაზნები. ნახეთ, სააქციო საზოგადოებები, როგორიც არის, თქვა, განვითარებულ აზიურ თუ ქვეყნებში, როდესაც სააქციო საზოგადოების აქციებს ფლობს მოსახლეობა, ხო სწორია, იქ
მე ცოტა ფული მაქვს, ბევრი ფული მაქვს, ავდგები და $1000 თუ მაქვს და $500 ვიყიდი კარგი სანდო აქციას და იმ $500-დან 10% ხო მივიღებ, როცა იქნება, ხო, კვარტალში იქნება თუ ორ კვარტალში ერთხელ იქნება. თავარია მე ჩაბმული ვიქნები. მოდი ასე ვთქვა, თუ ვინმეც გონია ზედმეტი $50 ეს არაფერია, მაშინ ეს ქართული მიდგომა ფულისადმი, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი, რომ ამერიკაში $200 დიდ ფულად მიაჩნიათ, სერიოზულ ფულად მიაჩნიათ, იმიტომ რომ $200 რო გამოიმუშავა, უნდა იმუშავა, ხო? არ არის, რატო არ არის? ყველაფერი არის კლანებში. ამ კლანების პატრონები არის ხელისუფლებაში. საბანკო სისტემა ემსახურება ამ კლანებს. დავანებოთ თავი ახლა კლანებს. თავრობა უშვებს სესხებს, როცა ჭირდება ფული, ფასიან ქაღალდებს უშვებს, ობლიგაცია იქნება, თუ რა იქნება, მთელ მსოფლიოში შეერთებული შტატები თუ სხვა, ეს გარე ხელმისაწვდომი ხდება და ყველა მოქალაქეს შეუძლია მაგალითად იყიდოს ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო ვალდებულებები. მოდი, მოდი, ახლა ნახეთ, თავრობა უშვებს ამას საკმაოდ მაღალი პროცენტით და მხოლოდ ბანკების სარგებლობენ ამითი საქართველოს მოქალაქეს თითი არ მიუწვდება იქ რატომ გაკეთებული, იმიტომ რომ ეს ერთი მამაძაღლი კლანია, თავის ბიზნესებიან, ფინანსური სექტორიან, თავრობიან ყველაფრიანად და ეს არის ოლიგოპოლია შერწყმული ხელისუფლებასთან, ხალხი განიხულია ყველაფრისგან და რაკი არაფრის საშუალება ამ ქვეყანაში არ აქვს, ისინი გარბიან ამ ქვეყნით. მე ისევ გადავარ თქვენთან, აი თავარი ერთი კითხვით გასაგებენაზე რომ კარგად ჩამოყალიბდით, მაგალითად როგორ მანამდე ბატონ გიას თუმასთან დაბრუნდები ერთი კითხვით. ბატონ გია, ძალიან დიდი სიჩუმე ხედავ მე იცი თქვენ როგორც თქვენ ისევე მე დასავლეთ თუ აღმოსავლეთ საქართველოში ყველგან ძალიან დიდი მეგობრობია ნაშრომობა მყავს ამ ეროვნულ განმათავისუფლებელი მაშინდელი მოძრაობიდან, ხო, კანონი ხელისუფლების წარმომადგენლებია. ძალიან დიდი სიჩუმეა მე ხედავ ბევრისგან და ძირითადად უფრო აპოლიტიკური ხალხი აქტიურობს. თქვენი აზრით, აი რა არის ამ სიჩუმის მიზეზი და რა მაინტერესებს კიდევ იცი? სიჩუმის თუ არა, ვისა? აი გაერთიანების იმაზე რომ ვისგან სიჩუმე, ვინ არის? ეროვნულ განმათავისუფლებელი კანონები ხელისუფლების წარმომადგენლები. და არის თუ არა მათ უნდა იყოს თუ არა მისაღები, რასაც ჩვენ ვაცნობთ, რომ ამ გაერთიანების მიზეზია ზუსტად იქ, სადაც დავეცით ის გავასწორო და აღმოფხვრათ, ანუ კონსტიტუციური სამართლიანობის აღდგენა. აი ამ კუთხით რომ მოკლედ ესე ძალიან რთულია ახსნა იმ მაგრამ ეს რომ მისაღები უნდა იყოს. არა, მისაღები უნდა იყოს. ეს ერთი რა თქმა უნდა მისაღები უნდა იყოს, მაგრამ აქ თავარი კიდევ ის არის, რომ ის ვინც იყო ეროვნული ხელისუფლება თავის დროზე, იქიდან ერთეულებია დარჩენილი ფაქტობრივად ვინც შეინარჩუნა ერთგულება იმ ეროვნული ხელისუფლებისა და ძალიან ბევრმა შეიცვალა პლატფორმა და არა ერთის და არა ორის. თუ კი ისეთ ეს ხალხი ნაკლებად აქტიურობს და ამ შემთხვევაში არ გვეხმიანება, მე მგონი ეს დიდი პრობლემა არ უნდა იყოს. კარგი, მე ახლა ამასინად უსვენდი ტელევიზიაში ყოფილი ნაციონალების ერთ-ერთი ლიდერის ახლა სხვა პარტიაშია, სახელმწიფო ხელისუფლების რეკლამას უწევენ, რომ გამოდის ამბობს, რომ თავარი არის ძალა სიმართლეში. ძალა კი არ არის სიმართლეო, მაგრამ თავარს არ ამბობს. ძალა სიმართლეში რა თქმა უნდა არის, მაგრამ ძალა არის სიმართლეში მართალი კაცი რო ამბობს და მართალი კაცი რო ლაპარაკობს. დიახ, თავარი არ არის ის, დღესდღელა ძალიან ბევრი მიეჩვია კარგად ლაპარაკს. და კარგად საკმაოდ დალაგებულად საუბრობენ სიმართლესაც, არასდროულად, მაგრამ თავარისა იმან რა გზა გამოიარა იმ სიმართლის თმამდე. ესა თავარი და თუ კი ასეთი ხალხი, რომლებიც ასე ცხოვრებით ცხოვრობენ, ბოლომდე ერთგულები დარჩნენ ეროვნულისადმი ეს ხალხი თავში ტოვებს,
ეს შემთხვევაში რა თქმა უნდა გულდასაწყვეტი იქნება. თორემ ახალგაზრდა მომენტით მე რა პოსტავს აქ ნათქვამი გება მომენტი ქართველი ერის ცხოვრება თორსა ერთიანდებაო. გარკვეული პრობლემის გარშემო და უფრო ადრე გრიგოლ რობაქიძეს აქ ნათქვამი ქართველი ერი დუნია და მოღალული, მაგრამ უსწრულის პირას ვიყენებული დაჭრილი ვეფხვის შიშმაგი თვითნებობსა და ამ უსწრულის წინაშე გავარჩევ. მე უკვე დასახელი გზი აღარ აქვს. და დღეს თუ ჩვენ ვერ შევძლებთ ეროვნულმა ხალხმა, ვისაც გული შეგვდივა ქვეყანაზე, შეიძლება არც ისე ცნობადი სახეები ვიყოთ, როგორც ბატონმა გემურვა თქვა, მაგრამ ერთგულები ვიყოთ ქართულისადმი, საქართველოსადმი, საერთონის გამონახვა, მე მგონია საქართველოსადმი იქნება ძალიან სულით. და ჯერ კიდევ 15 წლის წინ, როცა ასეთი განცხადებებს მე პირადად ვაკეთებდი ტელევიზიით, ზოგიერთ ჟურნალისტს სასაცილოდ არ ეყოფოდა, როცა ჯერ კიდევ როდის თქვა ილია ჭავჭავაძის ნათქვამი ერის კვლევაო, რას მიქვია იმასაც კი რაღაც დონეზე კითხვა შეეპარა ქართველებთან მიმართებაში და დღეს მით უმეტეს, როცა სტატისტიკა რეალური სტატისტიკა ეუბნება ქართველი კაცი მიდის უმცირესობაში. საქართველოში მაცხოვრებელი სხვა ერი ასე თუ ისე მრავლდება, მაგრამ ქართველი კაცი მიდის და როგორც თქვენგანეთ ბატონებო, აქ თავარი მხოლოდ სოციალური მომენტი არ არის. აქ არის ჯერ იდეოლოგიური და შემდგომშია უკვე ეს სოციალური პრობლემები, რომელსაც ქართველი ახალგაზრდობა განსაკუთრებით მეტად პრაგმატისტია ვიდრე ჩვენი თაობა და საკუთარ თავს მომავლის საქართველოს ვეღარ უყურებს. ამიტომ არის რომ მაქსიმალურად გარბიან ისინი. ან უფრო იმაზე მეტია გასაკეთებელი ვიდრე სოციალური საკითხების მოგვარება. ესაა რეალობა, ესაა ფაქტი და ჩვენ თუ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე არ დაინახა ხალხმა ჩვენში რომ ჩვენ მართლა ის ხალხი ვართ, რომლებიც ნაცხოვრები ვართ ისეთი ცხოვრებით რომ ჩვენ სიტყვას უკვე ფასი ექნება და არ კიდევ ერთხელ როგორც აკეთებენ არაერთი პოლიტიკური პარტიები ამბობენ ერთს, ოღონდ ხელისუფლებაში დაკეთებენ მეორეს და ჩვენც შიც არ დაინახა რომ ჩვენი ხალხი არა ვარ და ჩვენი სიტყვა და საქმე იქნება ერთი და იგივე, აზრი არ ექნება რა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვიცი ქონდა საუბარი რამოდენიმესთან უზენაესაფროს დეპუტატთა, რომლებიც მართლაც ერთგულები არიან დღესაც იმ დიდი იდეალების და ისინი ამბობენ ძალიან კარგი საქმე კეთდება. და მართლა ძალიან კარგი საქმე კეთდება, იმიტომ რომ ახლა გუშინ ამასინად უყურე ბატონი ერმილე ნემსაძის და ბატონი გემურის ინტერვიუს და გუშინ ბატონი ერმილე ამერიკა და შემეხმენა და მქონდა საუბარი პირადად მასთან. არ ვიცი რა იქნებაო თქვა, მაგრამ როგორ შეიძლება ასეთ გაერთიანებას, როგორი გაერთიანებაც ახლა დაიწყო ქართველი კაცი თუ მას საქართველოს არ უყვარს გვერდში არ დაუდგეს. მე ასე ვფიქრობ და ასე ვფიქრობს მე დარწმუნებული ვარ საქართველოს მაცხოვრებელი საქართველოში ეროვნულად მოაზროვნე ქართული ხალხი. გიამ ძალიან კარგად უპასუხა. მე ერთ რაღაცას განვავითარებ ერთად და ამას ძალიან ბევრის გასაგონად ვიტყვი, მათ შორის ძალიან განათლებული ხალხისა. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა იდეა არასდროს არ დაიყვანება ერთ კაცამდე და ორ კაცამდე. ერთი და ორ კაცს ეყო მაშინ გამბედაობა ჩადგომოდა ამას სათავეში. ხოსორია ამ ადამიანების ირგლივ იყო როგორც უანგარო ძალიან მაღალი დონის ინტელექტუალები მე პირადად ვიცნობ და ის რაც შემდეგ მოხდა გარკვეული მარგინალიზაცია, რომელსაც არასასურველი სახელი დაერქვა ეგრეთ წოდებული ზვიადიზმის სახით და ასე შემდეგ, ეს სხვა რამეა. ეროვნულ განმათავისუფლებელი იდეა, ეს არის წმინდა იდეა და ეხლა დგება ის საკითხი, რომ ჩვენ ყველა ქართველში, სამ ქართველში ეს გზნობა გავაღვიძოთ, ყველანი იქნებიან ცნობადები, კიდე გეუბნებით, მე შეგნებულად უცებ ხას ამას, რომ ერთ-ერთ სამუშაო შეხვედრაზე ერთმა ძალიან გულიანმა ქართველმა მითხრა, ისევ თუ აქო იგივე ცნობილი სახეები იქნენო, ჩვენო მაშინო ისევ მეორე ხარისხოვანში, ეს ვერ მოხდება. როდის ბატონ ლემურში გაწოდინებთ, ქუთაისის მაგალითი ახლა გეტყვით. ჩვენ იცით, არსებობს ასეთი ორგანიზაცია საზოგადოება ქუთაისი. კი. საკმაოდ ცნობადი სახეები, ლექტორები, პროფესორები, მსახიობები, მწერლები, მოძღვრებიც მათ შორის გაერთიანებული არიან და მათ შორის ბევრი პატრიოტული ადამიანიც. კი, მაგრამ რა ერთიანებს ამ? აერთიანებს ერთი რამ. დაწყებული შევარდნის ხელისუფლებიდან დღემდე ხელისუფლების კეთილი განწყობა.
და იტანენ იმას, როცა მე ვიცი ზოგიერთების აზრი, რა თქმა უნდა, ზოგიერთების აზრი ვიცი კიდეც, იტანენ იმას, რომ დღემდე მათი ხელმძღვანელი არის წითელი ინტელიგენციის ქუთაისში საკმაოდ ცნობილი პიროვნება. გეუბნებო. რატო იტანენ ამას? იმიტომ რომ ის კეთილი განწყობა არ დაკარგო. ხომ ცნობადი სახეები არიან? ხომ შეიძლება თქვა რომ ისეთი ხალხია მართლაც საკმაოდ ახლა მე მათ ლიტერატურულ და პოეტურ მას არ შევეხები აქ მე პიროვნულ მომენტზე მაქვს საუბარი მაგრამ იტანენ ერთი მიზნით გამომდინარე ხელისუფლება მაშინდელის და დღევანდელის კეთილი გორინების და რაღაც დამოკიდებულებას იჩენდა კეთილი რაღაც ინტერესები გააჩნია ჭალებში აქ უნდა ამ კეთილს ვახსენებია ესე იგი აი ძალიან ყველაფერი ღიად უნდა ითქვას რომ კითხვები არ იყოს დიახ ჩვენ წავედით აბსოლუტურად ჩამოყალიბებული შეხედულებათა სისტემის საპირისპიროდ. მაგრამ შენ არ ეძებ ხელისუფლების კეთილდღეობას, უპირისპირდები ხელისუფლებას, უპირისპირდები აზრით, გონებით, თორე ფიცალი არ დამიკავებია, ხელში, იმიტომ უპირისპირდები, რომ სისულელეს აკეთებენ, როცა შეიძლება შესანიშნავ. რატო აკეთებენ სისულელეს? იმიტომ არ იცი, რას აკეთებენ. ან ძალიან კარგად იციან რას აკეთებენ. არ იციან რას აკეთებენ, რაკი შემთხვევითი ხალხი არიან ბელადის მატარებელს მოყოლილი, აკეთებენ იმას, რის უფლებასაც აძლევენ. ერთ-ერთი ძალიან კარგი პიროვნება მეწვია ამ ცოტა ხნის უკან, რომელსაც კავშირი აქვს ძალიან მაგალითად მათ შორის ერთ-ერთ მინისტრთან და რა მithქვეთ? რაიმე რო გავაკეთო გამაგდებენ ორი დღის უკან ვიყავია მასთან და ასე მითხრა რაიმე რო გავაკეთო გამაგდებენ სამსახური. ეს მე რამდენი ადამიანმა უკვე მითხრა. დანიშნა თანამდებობაზე რაიმეს რო გავაკეთებ გაგაგდებთ აქ. როგორც კითხვა ბატონებიო თვალით ჩანს ეს დამფინანსება. ამიტომ ჩვენ მივდივართ ამ გარღვევაზე, ჩვენ არავის არ უპირისპირდებით, ჩვენ ვერავინ ვერ დაგვისპირისპირდება. ჩვენ გავარგოთ ნებისმიერ წინააღმდეგობას, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს ქვეყანა არის დაქცეული. მომავალი არ გვაქვს. არ აქვს მომავალი. ამიტომ ხაზს უსვამ, იგრძელით თქვენი თავის ძალა. არაერთ ძალიან ბევრ ადამიანს ხვდები და არაერთი ძალიან კარგი ადამიანია, ხელები აქვს ჩამოშვებული. თავის არ წამს. ხო და ბატონო ზაქარიამ კარგად თქვა ეს მაგალითად რომ მოიტანეთ კაცი ადამიანიდან რომ ილია ჭავჭავაძემ მომავალი თაობა. მომავალი. ფაქტიურად. აი მაგრამ არ შეიძლება ქონდეს მომავალი. მაგრამ ითი მოკლა ლუარსაბი? კი. შამით. რა თქმა უნდა. კევზი სიგორეში. ეს უკვე ფაქტიურად სიკვდილია, ეს უკვე დიაგნოზი იყო, იმიტომ რომ შენ მხოლოდ მატერიალურზე აკეთებ აქცენტს, შენ მორალური ღირებულება არ გაგაშინია, შენი დიაგნოზი არის. ჩემს ბოლო პოდკასტში ვთქვი, ქართველთა დიდი გაერთიანება შანთით ამოწვავს მექრთამეობას სახელმწიფო. კიდე გეუბნები, ყველაზე დიდი მტერი თავისუფლება. ისე ამოვშანთავთ ამას გაერთიანებული ხალხის მეშვეობით, სახლებიდან გამოვყრით. კიდე გეუბნები. სახელმწიფო სამსახურში მოსული ადამიანი ქთამში ჩაფლული არის ამ ქვეყნის ნომერ პირველი მტერი. ჩვენ ამას არ შევეგუებით. უდიდესი პატივისცემა ყველას მიმართ, ვინც გადაწყვეტს, რომ სახელმწიფო სამსახურში იყოს და დაიხარჯება როგორც მაღალი პროფესიონალი, როგორც წესიერი და პასუხისმგებლობის კაცი. მე მომწონს სახეზე ვინმე თუ არ მომწონს, მე არ შევაფასო კარგი საქმე, მაშინ მე ვყოფილ ვარ და მე კი გარანტიას გაძლევთ, რომ ნებისმიერ კარგ საქმეს სხვა ადამიანს ჩვენ დავინახავთ. ამიტომ ეს არის გასარღვევი. ჩვენ მივდივართ იქეთკენ, რომ ქართველებს ჩავბეროთ სული და დავაყენოთ ისინი ფერზე. წმენა უნდა ქართველს. წმენა ჭირდება ქართველს. ამიტომ ჩვენ მივდივართ შეგნებულად. ვინც მოვა ცნობილი სახე აგერავათ ჩვენ ბატონ მობრძანდით. ღმერთმა ხელი მოგვიმართოს ყველას. ვინც არის დამსახურებული ადამიანი და მოვა. ეხლა იმიტომ არ მოვალ, რომ ეს არის სადაც გინდა თიქწადით. კი ბატონო. უფრო მეცად გეტყვით, თავში ქვა გიხლია, სადაც გინდა თიქწადით. ამას მაინც გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეს თუ არ გაკეთდება, ამ ქვეყანაში ქართლის ისტორია თავდება. და ერთი კარგი კითხვა, რომელიც თქვენ თქვით იმ ნაციონალიზაციაზე, რატო გავუკეთე ის რა მინდა ის გასაგებად რომ აუხსნათ ხალხს.
აი მაგალითად კუვეიტის მაგალითი შუაქ კუვეიტის მოსახლეობას წილი ეკუთვნის ახალი. ჩვენი სიმდიდრეებიდან რომ გაუჩნდეს წილი, ხომ შეიძლება ეს აი ახლა ნახოთ რა გაკეთდა. მე ჩემი თაობის კაცს ახსოვს პირველი ვარიანტი პრივატიზაციისა. აბსოლუტურად ნორმალური იყო, მაგრამ შემდეგ შეიცვალა ის და შევარდნაძე მიიღო ის, რომელიც მხოლოდ კლანისთვის იყო. მე ხალხს ამის წარმოდგენა არ ქონდა, მაშინდელმა ინტელექტუალურმა ელიტამ და პროფესიონალურმა ელიტამ უღალატა ამ ქვეყანას, უბრალოდ თავის ხალხს უღალატა, მოხდა ის, რომ ყველაფრის კონცენტრაცია მოხდა ვიწრო წრის ხელში. იმისათვის რომ სახელმწიფოს დაცვა მოხდა შეგნებულად, ნახეთ კიდე გეუბნებით, ჩვენ არ გაგვიაზრებია ის, რაც მე არაერთხელ ვახსენე და ჩემს მონოგრაფიაში საქართველოს ეკონომიკური პოლიტიკის თანამედროვე პრობლემები, სადაც ფაქტობრივად ჩამოყალიბებულია. ჯერ კიდევ 2003 წელს მაქვს ინგლისელი ეკონომისტების ცნობილი სტატია. საქართველოს თავისი შესაძლებლობებით, ადამიანური რესურსი, ეკონომიკური მდგომარეობა და ასე შემდეგ პოსტ-სოციალისტურ სივრცეში და არა პოსტსაბჭოთა სივრცეში. ყველაზე თვითქმარი ქვეყანა. ეს იყო ნომერი მესამე ქვეყანა დასახელებული, რომელიც უახლოეს 10 წელიწადში დიდი რეფორმების შემდეგ ახალი ეკონომიკური ვეფხვი უნდა ყოფილიყო. ვერანაირი გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკა, ვერანაირი აღმოსავლეთ ევროპის ნომერი მე სოციალისტური ქვეყანა პოსტ-სოციალისტურ პერიოდში ახლოსაც თავისი პოტენციალით ვერ მოვიდოდა საქართველოსთან. რა გავაკეთეთ ქართველებმა? დავამხეთ ყველაფერი, გავყიდეთ ყველაფერი, დავძარცვეთ ყველაფერი, ხო სწორია? ტროლეიბუსის ალუმინიის არ დავძარცვეთ. სპილენძი გავაძარცვეთ. ჩვენ არ დავძარცვეთ. ქარხნები აღვაწალეს უკასა. მაშინ როდესაც ამას მხოლოდ მოდერნიზაცია ჭირდებოდა. აქედან დასკვნა. იმისათვის რომ ნორმალურ ქართულ სახელმწიფოში, რომელიც აბსოლუტურად ვერ იქნება ეს ჩაკეტილი, ძალიან მაგარი ქვეყანა იქნება. ჩვენ ვერავინ ვერ გვასწავლის ევროპასთან როგორი ურთიერთობა გქონდეს. ამერიკასთან, რუსეთთან, თურქეთთან, ჩვენს მეზობლებთან, ჩვენ ყველაფერს დავალავ. თავარი რა არის? თავარი არის ხალხი ჩაბმული იყოს იმაში, რასაც ქვია საერთო სიმდიდრე. ამისთვის აქციონერული საზოგადოება არის ყოველთვის ის საუკეთესო ფორმა, როდესაც შენ ხდის მონაწილეს იმ საერთო მოგებაში, რომელიც ამაი თუ იმ სახის სახელმწიფო ჩვენ ენდობის სახელმწიფოს უკვე ჩვენ რა შეგვიძლია? ჩვენ ვიცით თუ შემოდებულია თაროებზე ყველაფერი, თუ რაიმე უკანონოა ის უნდა გაკანონიერდეს, დანარჩენი უნდა გადაიდგას ნაბიჯები, რომელიც ქვია ქვეყნის განვითარებისა და მოდით ასე ვთქვათ, ქართველი ხალხი საქართველოს მოქალაქეების განვითარებისთვის და როგორი უნდა იყოს სწორი, გონიერი გადანაწილება ქონებისა, რომ მაშინ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ყველაფერი არა კომუნისტური წყობა არ არის. მისაღები წყობა და მისკენ გაიხედავთ, იმიტომ რომ დაივიწყეთ, გაცილებით ძლიერი ქვეყნის აგება შეიძლება, გაცილებით საღი სახელმწიფოს აგება შეიძლება, გაცილებით უკეთესი პოლიტიკის გატარება. ეხლა ჩვენ მივადექით მიჯნას, ან გავაკეთებთ ისტორიულ გარღვევას, ან დავემშვიდობებით ამ ქვეყანას. ყველაფერს დავემშვიდობ. მე იმედი რო არ მქონდეს და არ ვიცოდე და არ ხედავდე, ხო, მოგძალებით შემიძლია გითხრათ, პირველი სტატია ჩემი გამოქვეყნდა რეფორმები თუ და კითხვის ნიშანი და მრავალი წერტილი 1986 წელს. მის შემდეგ ამაზე ვფიქრობ. გავიარე რაღაც მეცნიერება და გავიარე რაღაც ცოდნის ეტაპები, ესენი ყველაფერი გაკეთებადია. ამას რა უნდა იცით? მოდი პირდაპირ თქვა, რასაც ეხლა ჩვენ ვაკეთებთ. ამას უნდა კვერცხებიანი ქართველი კაცები და ღირსეული ქართველი ქალბატონები. მეტი ამას არაფერი არ ჭირდება, იმიტომ რომ ამნაირ კაცებთან და ამნაირ ქალბატონებთან ლაპარაკი არის ნახევარი სიტყვით. მე სამუშაო შეხვედრები მაგ დაახლოებით ზოგჯერ 50 კაცი, ზოგჯერ ის მოდის, ეხლა კიდე შევხვდები მათ.
ეს არის ჩამოყალიბებული სრულყოფილი განათლებული ქართველები, რომლებიც ნებისმიერი დონის ამოცანას მე ვხვდები 50-100 კაცს დაუშვათ. 100-ჯერ 100-ია საქართველოში ასე. ეხლა ჩვენ ხსნით ამ კარებს, რომ 100-ჯერ 100 და კიდევ უფრო მეტი ღირსეული ქართველი იყოს ჩაბული თავისი ქვეყნის მესევეურად ქვეყანაზე ფიქრში მაინც. და იმიტომ რომ იზოლირებულად ჩვენ ვერ ვიქნებით კარგად. ჩემი ოჯახი ვერ იქნება იზოლირებულად კარგად, თუ სხვისი ოჯახები არ არის კარგად. ჩვენ მივიყვანეთ იქამდე, რომ ხელისუფლებაში მოხვედრილ ხალხს ფეხებზე კიდია საქართველოს მოქალაქე და მისი ოჯახები და მისი შვილები. ოღონდ მოასწროს ფულის მოკახვა. ოღონდ წავიდეს ნებისმიერ დემაგოგიაზე, ოღონდ თვითონ იყოს კარგად და მერე დაკრას ფეხი და გაიქცეს აქედან. სადაც მოგწდებით, იქ მოგწდებით. თუ აქედან გაიქცევით, სადაც იქნებით, იქაც გარანტირებულად გაძლევთ, რომ იქაც მოგწდებით. რატომ მოგწდებით? იმიტომ რომ ამ ქვეყნის დასამარების უფლებას თუ ჩვენ მივცემთ რაღაც ჯგუფს ადამიანებს, თუნდაც ბოლო 32 წლის განმავლობაში წამოსულთ, მაშინ ჩვენ ყველანი უვარგისები ვართ. როგორ ფიქრობთ ჩვენ ვართ ისე დაგლახავებული ხალხი, რომ ეს ქვეყანა ვიღაცას დავანგრევინოთ? არ მოხდება ეს. თვითონ ჩემი აზრით, შემოსტურებულ. თვითონ ქართველმა კაცმა უნდა კარგად გაიაზროს, რომ ფაქტიურად ეს დუმილი არის სიკვდილის აქცია. როდესაც რა თქმა უნდა და როდესაც შევხედავთ, რომ აი ერთი მუჭა გუნდი, რომელიც 50 წლის მანძილზე ერთმანეთს ცვლის, აი როგორც კარუსელზე ერთი დაიკლება მეორეს. ერთი და იგივე რაღაცა კლანი ტრიალებს მუდმივად უსაშველოდ გამთითდნენ ქვეყნის ძაფრის ხაზზე. მე ძალიან კარგად ვიცი 1000 სასახლე, 1000 სასახლეებს ყოფს საქართველოში. და ამ დროს თბილისის ახლოს შემოღობილი დაცული ტერიტორიები აქვს, ვილები აქვს აგებული და 2011 წელს რომ იყვნენ ყალოში ჩამოსულები იყვნენ. აუ როგორი კადრებენ ახლა ამ ესე იგი ვიღაც ხალხთან ერთად ცხოვრებას, ყორყუში ცხოვრებას ვილები გაიკეთეს 1.5 მილიონი, 2 მილიონზე ნაკლები არცენ. აქვე თბილისს როგორც კი ასილები, ძირთ იგივე თბილისის ტერიტორია და ჩვენ ესე იგი ბაიყუშები უნდა უყუროთ. სწორედ ეს ხალხი მუშაობს რატომ იმაზე რომ ჩვენი ერთობა არ მოხდეს, ამიტომ გაჩნდეს ისტები და ამიტომ არის მუდმივად იქ სამყაროსაწყობო გადაკიდებული ჯგუფები რომლებია და ნათქვამის არის რომ ჩვენ trebisnet მეტყო არ მისცე ქართელს ერთი ენა. აი ესენი უშლია ჩვენს ერთობას და როდესაც ქართველი ვერ შეუშლია. მოიკლიბავს ძალას და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და დავდგებით ერთად, ბოლო მოეღება ქართველი ხალხის ჩაბმა საქართველოში და ყველაზე დაშაბურულია ეთნიკურად ქართველი საქართველოში. ბატონ დავით, მე ამას უყურებ ყველგან. ბატონ დავით, საქმე იმაშია, რომ ქართველი კაცი ყველაზე ბედნიერად და დაცულად უნდა გრძნობდეს თავს საქართველოში. ამ ქვეყანას ამიტომ ქვია საქართველო. ქართველი ადამიანი დღეს ყველაზე უუფლებოა საქართველოში და ერთ საოცარ რამეს გეტყვით. მე ამ ბოლო დროს რამდენიმე ადამიანმა რომლებიც დაბრუნდნენ ემიგრაციიდან, მოქალაქეობას არ აძლევენ. კი, ეს მასიურად არის, ეს მასიურად არის ფიქრობ, ეს იდეოლოგია. პაციენტები მყავს და პაციენტები რამდენიმე შემთხვევა მქონდა ბოლო ერთ თვის მანძილზე, რომ მოქალაქეობის მიღება უჭირთ არ აძლევენ. რაღაც გამოცდებზე გახავთ, ამოყავთ და ერთი რავი მინდა გავახსენოთ ჩვენს მოსახლეობას, რომ აი ეს მიხეილ ფეხგრძელი რო ხავდათ ამათ. ის თავისი პრეზიდენტობის ბოლო დღეს რომ დატოვა კაბინეტი, ჩემოდანი გაიტანა აქედან 8000 საქართველოს მოქალაქის პასპორტით ჩაუტანა თურქებს თავის ხელმოწერით. თვითონ პირადად პრეზიდენტი და თავისი პრეზიდენტობის განმავლობაში 39,000 თურქს მისცა ცნობილი ფაქტია. ხო, მოქალაქეობა. ერთი პერიოდი მე გასემაში დაახლოებით 5-6 წლის წინ მივასაც ვამბობდი, რომ
ალბათ გეხსოვებათ ერთ დღეს დაუდ ოღლუ როყავთ თურქებს პრემიერ-მინისტრი იმან ერთი უცნაური განცხადება გააკეთა თურქეთის მასმედიაში თურქეთს შეუძლია საქართველოში საზღვრის გადალახვის გარეშე 40,000-იანი ჯარი გამოიყვანოს. იმ წუთში დავაკავშირე ეს 38,000 ოფიციალურად პასპორტი შეიტანა. ვის ვიცა ესენი არიან რა თქმა უნდა გადამდგარი იანიჩები უმაღლესი ხარისხის სამხედროები რომლებიც კაპაციტეტები ყიდულობენ დასავლეთ საქართველოში საცხოვრებელ სახლებს და ნახევარი ბათუმის ახალი მშენებლობები მათია ბათუმში ჩაასახლეს ვინმე გალიფა რომელიც კრიმინალია და ძებნილია თურმე იქ მაგრამ ბიუჯეტიდან ფინანსდება და ეს გალიფა ყიდულობს ამ თურქებისთვის სახლებს და ჩვენ ამ გალიფას მივეცით საშუალება რომ მეტრო კომპანია შექმნა ავტობუსების და ქართველი მძღოლები ვერ ჩაედნენ თურქეთში არ უშვებენ და მარტო გარიფას მეტრო რაღაცა ქვია რა ეს დიდი ავტობუსები როა ის გარიფას ავტობუსებით თუ თურქეთში გიდა გადასვლა იმით უნდა გადაყვიდეთ თორე საქართველოს იურისდიქციის ქვეშ ხოდია ავტობუსით ვერა პირნათლად ჩანს ქართველების დისკრიმინაცია მიზანმიმართული ქვეყანა საქართველოში ეხლა შეგვიძლია ადამიანებო ჩვენ თუ ამაზე ხმა არ ამოვიღეთ დედამიწაზე ადგილი აღარ დავრჩება და როგორ ვფიქრობ თუ აქ დისკრიმინირებულები ვიქნებით ჩუკოტკაზე რო წახვალთ იქ ხედვინმე მოგხედავთ მაშინ ჩუკოტკაზეც ესეთი ხელისუფლება იქნება საჭირო რომ მოქალაქეობა მაინც მოგცემით საქართველოში მაცხოვრებელი ქართველი ადამიანისთვის ადგილს აღარ ტოვებენ დედამიწაზე და ხო არაბებს აძლევენ ეხლა რა ვიცი რაღაც 6 მილიარდი უნდა აიღონ არაბული ფული ამას რამდენი არაბი მოყვება თუ იცით ჩვენ მაყურებლებს თუ ვინმე პეკატის ვინც უყურებთ კარგად იცით რომ არ შეუძლია პეკატის ესე იაროს სასამართლოზე ამასინად გორში ვიყავით სასამართლოზე ქვემო ჭალაში რაღაცა მიწის არაბული სოფელი უნდა შედეს და ის გადავიდნენ საქართველოს ჭიაუასავით შემოესია ყველა ჯურის და ჩვენ უფლებას არ გვაძლევენ იმისას რომ ავდგეთ და რაღაცა თავი მაინც დავიცოთ და ზუსტად ეს გაერთიანება ამისთვის იქნება ქართული სიამაყის წამოსაწევა დღევანდელ ბავშვებს რომ ელაპარაკებით ბიჭო ქართველი რო ხარ ხო მოგწონს კარგით რა ქართველი თუ ერთით წამსა და ამ ქვეყანაში რომ საუკუნეში ცხოვრობ მეუბნებიან გადავირიე ალბათ ჩვენ ვიყავით რატო მეყვარდა ქართველობა რატო ვამაყობდით ამითი სამწუხაროდ მასეთი ცოტა კონტროლო მიგრაცია რაღაც საშინელ ქაოსი ამიტომ არის კიდე გეუბნები ჩვენ არაერთი საუბარი გვექნება ყველაფერი ზუსტად კარგად გაიგეთ ის სიღრმე თუ რა იგულისხმება ქართულთა დიდ გაერთიანებაში საიწავა ეს ყველაფერი იმიტომ რომ კიდე გეუბნებით 1,340,000 ქართველია ფიზიკურად დანარჩენი ქვეყნის გარეთაა თუ თქვენ ფიქრობთ რომ ვინმე ამნაირი ხელისუფლებების პირობებში დააბრუნებს ამ ხალხს საკუთარ ქვეყანაში ძალიან ცდებით ამნაირი ხელისუფლებას გაექცა და ვიდაბრუნდა მიზანმიმართულად მოხდა მათი თუ არ ჩავთვლით 90-იანების ტრაგედიას როცა უბრალოდ საარსებო საშუალება არ იყო განუკითხავდა იყო ბნელი წლები იყო ხო რა იყო აბა სამოქალაქო კი გრევა ყველაფერი მე დაიწყო ინტენსიური უკვე მიზანმიმართული განდევნა ამ ხალხისა ამიტომ ამას ჭირდება ამას ემოცია არ ჭირდება ხაზოსა დაივიწყეთ მიტინგები ჯოშ-ჯოშ ზახილი რაღაცეები ამას უნდა ქვასავით შეკრული ხალხი
რომელიც პრაგმატულად, მიზანმიმართულად, ეტაპობრივად სწორი მიმართულებით იმოქმედებს, პირობას გაძლევთ, რომ თუ ამას ირწმუნებთ, ჩვენ ერთად ყველაფერს გავაკეთებთ. რამდენი კაციც მოვა, ეს იქნება საკამარისი იმისთვის, რომ ეს საქმე დაიძრას, იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვათ, რამდენიმე ასეული ამნაირი ქართველი, ეს უკვე ძალაა, ეს არ არის ცოტა. როგორც რაგიწერეს და გათვალე 2000 ქართველი მასშტაბად საქმე. 2000 ქართველის უკან 20000 კაცი დგას. 20000 კაცი მეხურები თქვენ, რაზე ელაპარაკი. ამიტომ ერთადერთი რამ, ეს არის საოცარი ქვეყანა. ბუნებრივ კლიმატური პირობებით, თავისი სილამაზე. ეს არის საოცარი კულტურა. ჩვენ ახალგაზრდები ჩამოვაცილეთ ამ მახინჯმა ხელისუფლებებმა, თუ ეს არის სოფლიოში ერთ-ერთი ფასეულობათა სისტემით ნებისმიერ დიდ კულტურასთან სადარი კულტურა. საოცარი ღრმა. ამ კულტურაში გაზრდილია სოფლიო მოქალაქე. ყველაფერს რო უყურებს. საოცარი გენეტიკა, რომელსაც აბარა, აბარა, ეს სასწაული ერთადერთი არის ის, რომ აი ფიზიკურად თუ გადაგვაშენდება, ვერაფერს და შენ გაგენა სასწაული და შენ ყავს გადარჩენილი ხალხი, რომელსაც დღეს თავის არ წამს. გეუბნებით იწამებთ ერთად ჩვენ ერთმანეთს უზარმაზარ ძალას შავბერად და ამ საქმეს გავიყვანთ ბოლომდე. უნდა შევძლო. მე ახლა მინდა კიდევ მიმართო ეს მეგობრებს, ქალაქებს, ვიზუალურები, აგერ ახლა ძალიან კარგია წინა გადაცემაში ახალგაზრდები იყვნენ, აგერ ახლა ქუთაისიდან ბატონიგია. ნებისმიერი რეგიონებიდან მივაძეთ მეგობრებო, მოგზავნით აგერ არ დავიზარეთ. კი, მენი აზრი გამოთქვით აქ პირდაპირ ეთერში მოგზავნით ჩაერთეთ უშუალოდ და თავად თქვენ სიყავით აი ამ გაერთიანებაში, აქ არავინ არ ვართ უფროსები. უბრალოდ ჩვენ ორგანიზებას ვუკეთებთ ამას, რომ თავიდან აი ეს ყველაფერი დავქოქოთ და ავაწყოთ მექანიზმი. სხვანაირად რო ვდგა ჩვენ ავანთეთ სანთლები. კი ბატონო. ახლა ამ სხილზე დამნახავი წილი ნაღარია. მორჩა, ჩვენ ამ საქმეს არ ჩავაქრობთ, გამორიცხულია. ამ სანთელს, ამანთებულ სანთელს ათასობით ქართველი მოყვება. ეს გარანტირებულია და უფალი იყოს ჩვენი შემწე ამ საქმე. ბატონ დებურ, წერან თქვენ ასე ჯოს დრო დავივიწყოთ, ჯოს ყვირილი თავისებური ბრძოლის მეთოდია ერთ-ერთი და არა ერთადერთი. ამიტომ ისიც იქნება თავის დროზე, როცა საჭირო იქნება. მაგაზე მე ვთქვი ერთხელ, როგორ გავაკეთებთ, გაერთიანებული ქართველები ძალის დემონსტრირებას მშვიდად წყნარად მოახდენენ. პირდაპირ გეტყვით, მოვა დრო, როდესაც გაერთიანებული ქართველები 2-3 საათით გააჩერებს ქვეყანას. ხას უსვა. არაფერი დაცა, ეს არის რეფერენდუმი, ურწმუნოებმა ხელისუფლებაში და სხვაგან დაინახოს რა არის ქართველთა ძალა, მშვიდად დეკლარირებული იქნება მიზნები და 2-3 საათის შემდეგ ყველაფერი დაიშლება. ეს იქნება გაფრთხილება ყველა იმისთვის, ვისაც ვირეშმაკული რომ მიზნით უნდა ამ ქვეყნის გამოყენება ვერ მოხდება ეს ყველაფერი. ეს ქვეყანა ქართველების ხელიდან გადის. ამას ჩვენ არ დავუშვებთ, უბრალოდ არ დავუშვებთ. კიდევ ახლა დღეს ორი იმერეთიდან ყავსაგერ გადაცემაში ერთი ქართველი ვარ, ცოტა დაგჩაგდეს. რაც კარგია, ყველანი ქუთაისლები ვარ. იმერეთი ქართველი ქართველი და მერტმა დალოცო სრულიად საქართველოს მეგობრებო, ჩვენ მოდივართ სუფთა გულით, ხშირად ვაკრიტიკებენ რომ რა არის წესიერი ოფისი არა გაქვთ რომ გადაცემა აი სუფთა ხელებით რომ მოდივართ და არავისგან რომ არა ვარ დაფინანსებულები. წესიერ ოფისი პარლამენტარების ხედან წესიერ ოფისი. ხო, ამიტომ მოვიწევთ აქედან, ესეც სიმბოლურია რომ რამდენიმე კაცმა დაგვიწონა ეს ხო საძიხატო კაცო, კაი დიდი თუფუნებიანი სტუდია. აქედან იწყება ყველაფერი, სტუდიაც იქნება, ბევრი სხვა რამეც იქნება, მაგრამ ეს იქნება შედეგი, ამიტომ ჩვენ
მართლა შეგვეძლო კარგ სტუდიებში დავდარიყავით, მაგრამ ამ საქმეს სჭირდება უშუალობა, ამ საქმეს სჭირდება აბსოლუტური დამოუკიდებლობა გარდა ქართველების ერთობისა. ესაა თავი. ბატონო, ფათაშორის მოფიქრებული როგორც მე მექანიზმი 30-ის შემდეგ ჩვენ შევძლებთ ერთობით იმას, რომ ერთი ისეთი პარტიები იქირავ დაახლოებით 40 კвадრატულობას ოთახი, სადაც ჩვენ დავდგავთ არის წინადადებები კი არის. ოვალ მაგიდას და სადაც ჩვენ შევძლებთ კვირაში ამდენჯერმე გავაკეთოთ პოლიტიკური თოქ-შოუები, დებატები 10 კაცი უნდა ესწრება. აქ იქნება საუბარი მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს გადარჩენაზე და საღი აზრზე. ხო და მე მგონი ეს იქნება უკვე ერთ-ერთი ყველაზე ერთადერთი და ყველაზე უკვე რეიტინგული გადაცემა. ყველა ქართველს დააინტერესებს და მთლიანად საქართველოს ჩავთავთ საქართველოს მოსახლეობას აი ამ დებატებში. ეს არ იქნება აქ ისეთი ცენზურა, რომ აი მხოლოდ ნაციონალი უნდა მივიდეს, მხოლოდ ნაციონალი მაიჩე, მის არხზე მხოლოდ ნაციონალებიზია. ქართული ოცნების ტელევიზიაში მხოლოდ ოცნებაზე. ეს რა ტელევიზია, ეს რა ჟურნალისტიკა. ეს არის პარტიული თაღლითები, მეტი არაფერი არ არის, ესენი პროპაგანდისტები არიან პარტიის ეს ტელევიზიები არ არის. ეკატივის ეთერში ყველა მოდი. ეკატივი პატარა ტელევიზიები არ ვიცი, ამბილად თავისუფალია და ცენზურა არ აქვს. ეს არის ამის სიმეტრია, თაგერ ეხლა წილებს ეკატივი და გავა მე კი. საერთოდ არ არის დაარჩენი თავისუფალი ტელევიზიები და არხები. აი ამას გეგმავთ მეგობრებო, ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ქართველი ხალხი საქართველოში აღარ იყოს დაჩაგრული, თქვენ გამოგიჩნდებათ პატრონი 30-ის შემდეგ. აი ჩვენ 30-ში უკვე პირველი კარგი ლამაზი სტარტი ავიღოთ, რომ იმედი ჩავუყროთ აქაც და ემიგრაციას. აუცილებლად. აი თქვენმა ბოლო სიტყვებმა ერთი შემთხვევა გამახსენა. ალბათ ყველას გახსოვთ ცხონებული თენგიზ მხეიძე, ჩოკოს რო ეძახა. კი, მეგობარი. ცუდად რო იყო, ფოთიდან მომყავდა, წამომყვა და ჩამოვიყვანეს საავადმყოფოში. და გზაში ზღაპარი რო არის რესტორანი გამოსცემის ზესაფონს, იქ შევედით სასახელმწიფოდ და ჩვენს გვერდით მაგიდაზე ისლენ ყაზახები იყვნენ მეგონის გამომეტყველებაზე, რუსულად საუბრობთ. და ეხლა რაღაც ანეკდოტივით მოყვა ეთყობა იქ და 4 კაცი ისე და 4 ისე გადაიხარხარა, აი გულიანა. და ჩოკომ შეხედა და ზაქარია იცი როგორ მენატრებაო საქართველოშიო, ქართველი კაცი აი ესე იცინოდეს. ხო. მე მინდა ქართველი კაცი გაღიმებული და ბედნიერი დავინახო. ამიტომ ვარ აქ შემოგვიფასე. დანიშნულ დაავადებს პათოლოგია, რაღაცებს უარი ბრძანდებით ეს. და არცებს უარი აღარ იქნება. აი ხარ. არაფერი. მადლობა ყველას ვინც უყურებდა. მადლობა, მეგობრებო. იმედი არ მოგიშალოთ ერთმა, ერთი იყო ჩვენი ფარველი ამ მამულიშვილის საქმეში. კარგად.